Soplios cinașe arsebuli gamoț obebit, terorismi da extremismi, rusuli politica da boloț lep și sakartolos și gata rebuli reformebi. Am temebze da sakartolos rolzem soplio usaptobis uzrunul copași, Mihail Saakashvilman Gairos Generalului Asamblei, samus da mepse sesis tribunidan, oțițutiscan malobași isaubra. Misit kvit sakartolos armatebis formula martivia, ca anam politicis mezulebuli metodebi, mumavlis ken strapuit cea anațua. Gairo gasuli sau cuni sertășorisul sazugadoi bis udidesi memcuitreoba. Esaris instituti romelit șeikuna istoriis oelaze ahmașpotebeli danașa ulebebis, dac atsobriubis șezazvelube bisedegat. Rom da opiris pirdes ca un claudes de dadzelios, asetid danașa ulebe bisedegebi. Atsobriubis asetid ineamdegoba, umaglesi cada, ugrmesi upscruli. Როგორც Friedrich Schelling მათქვა, იმ ორი მნიშვნელოვანი მოვლენის წლისთავის სიმბოლოს ატარებს, რომელსაც წელს აღნიშნავს. 20 წლის წინ საბჭოთა კავშირის დაშლით გათავისუფლდნენ ტყვეობაში მყოფი შევიწროებული ერები. Გზა გაეხსნა მილიონობით ადამიანის ოცნებას. წერტილი დაესვა ცივი ომის 10 წლეულებს და აპოკალიფსურ გამალებულ შეიარაღებას. დაიწყო საერთაშორისო ურთიერთობების ახალი ერა. Așcarat, ეს არ იყო მეოცე საუკუნის უდიდესი გეოპოლიტიკური კატასტროფა, როგორც ნოსტალგიით შეპყრობილმა ერთმა ლიდერმა თქვა. Არ იყო არც ისტორიის დასასრული, როგორც ზოგიერთი ანალიტიკოსი და დიპლომატი ოცნებობდა. 10 წლის წინ ზუსტად ამ თვეში და ამ არაჩვეულებრივ ქალაქში კიდევ ერთი მთავარი მოვლენა მოხდა. Ამჯერად ნამდვილი კატასტროფა. Ამ მოვლენამ შეგვახსენა ყველაზე საშინელი გზით, რომ ისტორია არ დასრულებულა და ის კვლავ ტრაგიკული დარჩა. Იმ დღეს, როდესაც ნიუ-იორკის თავზე ცისფერი ცა წამებში ბნელღამედ გადაიქცა, მათაც კი ვინც ვერ მიაქცია ყურადღება ათწლეული სასტიკ ომებს ბალკანეთში, კავკასიაში, აფრიკასა და ავღანეთში, იძულებული გახდა უარი ეთქვა ილუზიაზე, რომ სამუდამოდ იჩინა თავი მსოფლიოს ახალმა წესრიგმა, სადაც კონფლიქტები აღარ იქნებოდა. ნიუ-იორკსა და ვაშინგტონზე განხორციელებული თავდასხმები ერთი ქვეყნის კი არა, არამედ ცხოვრების გზისა და მთელი რიგი ღირებულებების წინააღმდეგ იყო მიმართული. Democrația, individualuri თავისუფლება და ცივილიზაციის იდეა წარმოადგენდა მათ სამიზნეს. 11 სექტემბერი გვახსენებს, რომ სოფლიო კვლავ ბრძოლის ველია, მაგრამ არა რელიგიებს ან ერებს შორის, არამედ თითოეული რელიგიის, ერისა და კულტურის შიგნით. იმ ადამიანებს შორის, რომლებიც აშენებას ცდილობენ და რომლებსაც განადგურება სურთ, რომლებიც თავისუფლებას ირჩევენ და რომლებიც პირობას დებენ, რომ ამ თავისუფლებას აღმოფხვრიან. Ეს არის ასევე ბრძოლის ველი ნიჰილიზმსა და ცივილიზაციის იდეას შორის. 10 წლის შემდეგ არაბული სამყარო შთამბეჭდავმა გადატრიალებებმა უფრო მეტად დაამტკიცა, რომ ისტორიას დასასრული არ აქვს და არც ცივილიზაციებს შორის არ არსებობს დაპირისპირება. ამის ნაცვლად უფრო მეტად ისმის საყოველთაო მოწოდება თავისუფლებისადმი ისეთ ადგილებშიც, სადაც ზოგს ეჭვი შექონდა, რომ ეს შესაძლებელი იყო. თუმცა ამ მოწოდებებს ხვდებიან საზარელი მცდელობებით, რომ ჩაახშონ. Ახლა როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ უმაღლესი ზეცა და უღრმესი უფსკრული, კიდევ ერთხელ უპირისპირდება ერთმანეთს და როგორც მსოფლიო ლიდერების ჩვენი მოვალეობა ავწონ დავწონოთ. Ხმამახლა ვილაპარაკოთ, გადავწყვიტოთ და ვიმოქმედოთ. ქალბატონებო და ბატონებო, პატივცემულო დელეგატებო. საბჭოთა ტირანიის დამხობა, რომელიც წლისთავზე სიტყვის დასაწყისში ვსაუბრობდი, დღესაც მნიშვნელოვანი გზებით განაგრძობს ასახვას. Როდესაც 20 წლის წინ ეს დრო დადგა ჩვენთვის, საბჭოთა ბიუროკრატიის ყოფილი სუბიექტებისთვის, სტუდენტებისთვის, ხელოვანი ადამიანებისთვის, მუშებისთვის, მამაკაცებისთვის, ქალებისთვის, მოხუცებისთვის და ახალგაზრდებისთვის, ისტორია არ დასრულებულა. პირიქით, ეს იყო ისტორიის ახალი დასაწყისი. კომუნიზმმა ჩვენი ნება გაყინა. Ცივდა დახურულ მუზეუმში. Როდესაც კომუნისტური სისტემა დაინგრა, ისტორიის კარი კვლავ გაიღო. ჩვენ აღმოჩნდით ერთდროულად უკეთესის და უარესის წინაშე. Უკეთესი აღმოჩნდა იმ ერებისთვის, რომლებმაც სწრაფად მოახდინეს ინტეგრირება ევროკავშირსა და ნატოში. Სხვები, ჩემი ქვეყნის, საქართველოს მოსახლეობის მსგავსად, არშემდგარი ქვეყნების, სამოქალაქო არეულობის, ომების, ეთნიკური წმენდისა და უცხო ქვეყნის ოკუპაციის ანაბარა მიატოვეს. Ორი წლის წინ ზუსტად ამ ტრიბუნიდან განვაცხადე, რომ არსებობს კომუნიზმის უკან დატოვების და ისტორიაში ხელახალი შესვლის ორი გზა. ერთი ვაცლავ ჰაველის გზა, მეორე სლობოდან მილოშევიჩის. Gza liberaluri demokratiisa da shemtsnarelobis da meore mkhrev gza autoritarizmis da etnikuri natsionalizmis. Sva sitqvebit rom vtkvat arseboben adamianebi romlebits tavisuflebits sargebloben da romlebits mentalur da fizikur kedlebs ashenebben. Am ukanatskalt romlebits evrokavshirisa da natos gapartoebas pirdapir saptxet aghikvamen minda utkhrev rom tsivi omi 1991 tslis dekembershi dasrulda. Mat agar unda eshinodet evrokavshirsa da natoshi gatsevrianebis msurveli demokratiuli mezoblebis da rom ararseobs arts mati suverenitetis
განადგურების დამალული დღისასრიგი და არც აიდუმლო შეთქმულება ვაშინგტონში ან ბრიუსელში. ცივი ომი დასრულდა 20 წლის წინ და ძალიან ნელი ტემპით ახალი წესები ჩნდება, მაგრამ ამ წესებსაც იშვიათად იცავენ. ნაბიჯ-ნაბიჯ, მაგრამ ტირანებში შეეუფლებათ, რომ ერთ დღეს მათ შეიძლება პასუხი აგებინონ ჩადენილ დანაშაულზე. დარწმუნებული ვარ, ნაკლებად მოითმენენ ეთნიკურ წმენდას და ომის სხვა დანაშაულებებს, რომელიც ჩემი ქვეყნის და კიდევ სხვების წინააღმდეგ ჩაიდინეს. ეს არის ჩვენი, როგორც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის არსებობის მთავარი მიზეზი. ასე არ არის. მსოფლიო რომ უკეთესი გავხადოთ, რომ ავამოქმედოთ კანონები, ქარტიები, წესები და პრინციპები, რაზეც ჩვენ ყველა შევთანხმდით. დროა გავიგოთ, რომ მსოფლიო შეიცვალა, რომ არმიას, როგორი ძლიერიც არ უნდა იყოს, ის არ შეუძლია ხალხის ნება უარყოს, რომ მთავრობას, როგორი ძლიერიც არ უნდა ჩანდეს, არ შეუძლია ცალმხრივად და თავისუფლად დაანაწევროს სუვერენული ქვეყნები. რომ აღარ არის არც 1948 და არც 1968 წელი, ახლა 2011 წელია. პატივცემულო დელეკატებო, ახლა როდესაც ვლაპარაკობ რუსეთის ფედერაციის სამხედრო ძალებს ოკუპირებული აქვს სუვერენული საქართველოს ტერიტორიის 20% საერთაშორისო კანონის და 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დარღვევით. ახლა როდესაც ვლაპარაკობ 450,000-ზე მეტი იძულებით გადაადგილებული პირი და დევნილი კვლავ იტანჯება, რადგან ჩამორთმეული აქვს საკუთარ სახლებში და სოფლებში დაბრუნების უფლება, რაც ამ შენობაშიც არაერთხელ დამტკიცდა. ისევ ვერ ბრუნდებიან, რადგან მოსკოვში ერთმა უცხოელმა ლიდერმა გადაწყვიტა, რომ ეს სახლები მათ აღარ ეკუთვნით. აი ასე. ტანკების ძალი თელავენ შეურაღებელი მამაკაცების, ქალების და ბავშვების უფლებას. უფრო უარესიც, ეს სამხედრო ძალები აბუჩად იგდებენ საერთაშორისო კანონს. სიმართლე უნდა ითქვას ყველა ჩვენგანზე. რა არის საერთაშორისო კანონი თუ არა ერთობლივი ნების, გონიერების, საერთო ჰუმანურობის წესების გამოხატულება? ამგვარ ცინიზმ და სისასტიკეს ჩვენ პასუხობთ სამართლიანობის მოწოდებით და შეუნელებელი პასუხისმგებლობით მშვიდობის მიმართ. შარშან 23 ნოემბერს სიტყვით გამოვედი ევროპის პარლამენტში და პირობა დავდე, რომ საქართველო არასდროს გამოიყენებს ძალას იმ რეგიონების გასათავისუფლებლად, რომლებიც რუსეთის ფედერაციასა აქვს ოკუპირებული. მიუხედავად იმისა, რომ გაეროს ქარტია ამის უფლებას გვანიჭებს, ჩვენ საბოლოოდ თქვით უარი ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად სამხედრო საშუალებების გამოყენებაზე. ვალდებულება, რომელიც ევროპის პარლამენტის წინაშე ავიღე, კანონით გამყარებულია და შესაბამისი წერილები გაუგზავნე გაეროს გენერალურ მდივანს და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს. მალე ერთი წელი შესულდება, რაც ჩვენ უარი ვთქვით ძალის გამოყენებაზე. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ ჯერ კიდევ ველით რუსეთის ლიდერებს პასუხი გასცენ ჩვენ მშვიდობის ჟესტს. სამწუხარო დიალოგის ნაცვლად პასუხის სახით მივიღეთ ათობით ტერორისტული აქტი საქართველოს წინააღმდეგ. ეს თავდასხმები პირდაპირ იყო ორგანიზებული და გაკონტროლებული რუსეთის საიდუმლო სამსახურის ოფიცრების მიერ. ბატონებო და ქალბატონებო, ცივი ომი დასრულდა, მაგრამ ზოგიერთმა ლიდერმა ჯერ კიდევ უნდა გააცნობიეროს ეს და შეწყვიტოს ფიქრი გავლენის სფეროებზე, ბატონობაზე და ნულოვანი შედეგის მქონე თამაშებზე. ცივი ომი დასრულდა, მაგრამ ემბარგოებს, შანტაჟს და სასტიკ დიქტატს ჯერ კიდევ იყენებენ უკრაინის, მოლდოვისა და ბელორუსიის წინააღმდეგ. ცივი ომი დასრულდა, მაგრამ ბალტიისპირეთის ქვეყნებისგანაც საკუთარი დემოკრატიული პოლიტიკური ლანდშაფტის მანიპულაციების და თავიანთი უმცირესობების ნეოკოლონიალისტური თამაშების წინაშე. ცივი ომი დასრულდა, მაგრამ ეთნიკური და რელიგიური სიძულვილის თამაშის ძველი საბჭოური ჩვევა ჯერ კიდევ ცოცხალია, განსაკუთრებით ჩრდილოეთ კავკასიაში, რომელიც ჩაუხრელად იქცა. საქართველო ამ სასტიკ და სახიფათო პოლიტიკას საკუთარი საზღვრების გახსნით პასუხობს. იწვევს ხალხს, რომ ჩამოვიდნენ, გაგვიზიარონ მოსაზრებები, განვიხილოთ და ვისაუბროთ. ჩვენ ვცდილობთ დავძლიოთ საინფორმაციო ბლოკადა და ავაშენოთ ერებს შორის მნიშვნელოვანი ხიდები, რომლებსაც სხვები სისტემატურად ანგრევენ. საქართველოს სამხედრო ძალების კონცენტრირებას პასუხობს პროგრამებით, რომ ბავშვებმა თავი დააღწიონ სიღარიბეს და ხელმისაწვდომი იყოს მათთვის თანამედროვე ტექნოლოგიები. ჩვენ პასუხობთ ახალი სასტუმროებით, ველოტრასებითა და ახალი ბულვარებით. საქართველო პასუხობს წარსულის მეთოდებს მომავლისკენ სწრაფვით. ბატონო პრეზიდენტო, პატივცემულო დელეგატებო, ცივი ომის დასრულები დაიწყო შესაძლებლობებისა და მღელვარების ერა. თავისუფლება მოუტანა ადგილობრივ დინამიკას, თუმცა ეს ტრაგიკულიც იყო და საზეიმოც და ჩართო ის მსოფლიო წესრიგის მარადიულ ნაკადში. გამოიწვია სიძულვილი, ეთნიკური კონფლიქტები, ტერორი, გენოციდი და კაცობრიობისთვის სხვა კატასტროფები, მაგრამ ასევე დააჩქარა შესანიშნავი რამ: თავისუფლება. გავიხსენოთ პერადი რევოლუციები აღმოსავლეთ ევროპაში, ცხინვალე მოვლენათა განვითარება აზიაში, დემოკრატიის პროგრესი აფრიკაში და სულ ახლახან არაბული გაზაფხული. ეს ყველაფერი არ მოხდებოდა საბჭოთა კავშირს, ისევ რომ იარსება როგორც გლობალურ მოთამაშეს და გლობალურ საფრთხეს. ნამდვილად ვინელოდა იმ გლობალურ შედეგებს, რომელიც 26 წლის ტუნისელი მოჰამედ ბაუაზი სასოწარკვეთილ საქციელს მოყვებოდა შორეულ ქალაქ სიდი ბუზიდში. უცნობ ქალაქში ერთმა ღარიბმა ადამიანმა, რომელსაც მბრძანებელმა პოლიციელმა უფლება ჩამოართვა საკუთარი თავი მსხვერპლად გაიღო.
ეს იყო 1968 წელს რუსული ტანკების წინ მდგომი ჩეხი იან პალაკი შორეული გამოძახილი. სასუ წარკვეტისგან ჩადელმა ამ სული შემძრულმა საქციელმა ბატონებო და ქალბატონებო ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით მთელი მსოფლიო თავდაყირა დააყენა. ზოგი დიქტატორი ახლა ციხეშია ანიმალება. ურყევი რეჟიმები დაემხო, გაჩნდა ახალი კონსტიტუციები და ახალი კანონები. Თელმა რეგიონმა და მისმა კულტურამ, რომელსაც დამამცირებელი დემოკრატიისთვის შეუფერებელი იარლიყი მიაკერეს, მსოფლიოს თავისუფლების წარუშლელი გაკვეთილი ასწავლა. Ასეთი ისტორიული ამოფრქვევები ყოველთვის მოულოდნელად ხდება. Ბევრი ვერც კი წარმოიდგენდა იმ რევოლუციებს, რომლებმაც 1989 წელს აღმოსავლეთ ცენტრალური ევროპა მოიცვა. Ძნელი წარმოსადგენი იყო ფერადი რევოლუციებიც 15 წლის შემდეგ. Თითქმის არავიჯეროდა, რომ რევოლუცია მოხდებოდა ტუნისში, კაიროში, ბენღაზისა და ტრიპოლიში. Ხალხის მოწოდება თავისუფლებისადმი, რომელმაც 2011 წელს მთელი მსოფლიო შეარყია, საუკეთესო საბოლოო პასუხია იმ სიძულულზე, რომელმაც 10 წლის წინ ამ ქალაქზე თავდასხმა განაპირობა. Როდესაც საზოგადოება თავისუფალია, რომ იცხოვროს თავისი ცხოვრებით, აკეთოს საკუთარი საქმე, აღზარდოს შვილები, ხმამაღლა გამოხატოს იდეები და დაძლიოს სიდუხჭირე. ტერორისტებისთვის და დემაგოგებისთვის ეთნიკური სიძულვილის დასატესად ადგილი აღარ რჩება. Პოლიციის, სამხედროების და დაზვერვის საერთაშორისო თანამშრომლობა ალ-კაიდას წინააღმდეგ ბრძოლაში იყო და არის აუცილებელი ჩვენი თავისუფლების დასაცავად. Ვამაყობ, რომ საქართველო უფრო მეტადაა ჩართული ავღანეთის საერთაშორისო ოპერაციაში. Ვამაყობ ჩვენი ათასობით ჯარისკაცით, რომლებიც რისკზე მიდიან სიძულვილის მოძრაობის დასამარცხებლად და მინდა პატივი ბრძოლის ველზე დაღუპულთა ხსოვნას მივაგო. Მე ვამაყობ ჩვენი პოლიციით, რომელიც ჩართულია ბირთვული ნივთიერებების კონტრაბანდის წინააღმდეგ ბრძოლაში. Ვამაყობ, რომ საქართველო გახდა არამარტო ის ქვეყანა, რომელიც საერთაშორისო უსაფრთხოებით სარგებლობს, არამედ ის სახელმწიფოც, რომელიც ამ უსაფრთხოებასაც უზრუნველყოფს. Ამ ყველაფრით ვამაყობ, მაგრამ კარგად ვიცი, რომ ექსტრემიზმი ვერ დამარცხდება. ტერორიზმს ვერ აღმოფხვრით მხოლოდ სამხედრო და პოლიციის საშუალებით. ტერორიზმისა და ექსტრემიზმის დამარცხება შესაძლებელი იქნება, თუ თავისუფლება, დემოკრატია და აყვავება ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება. სწორედ ამიტომ მივესალმეთ ასე გულწრფელად პრეზიდენტ ობამასა და პრეზიდენტ რუსეფის ღია სამთავრობო ინიციატივის წამოწყებას. მსოფლიომ უნდა მოახდინოს რეაგირება თავისუფლებისა და სამართლიანობის საყოველთაო მოწოდებაზე და მხოლოდ კოორდინირებული პასუხი იქნება ჩვენი საერთო გრძელვადიანი უსაფრთხოების გარანტია. საქართველო მზადაა კიდევ ერთხელ და უფრო მეტად ჩაერთოს ამ საერთაშორისო ძალისხმევაში. ჩვენი რადიკალური პოსტრევოლუციური ტრანსფორმაციის 8-წლიანი გამოცდილება შეიძლება ახლად გათავისუფლებული ქვეყნებისთვის სასარგებლო იყოს. 2003 წელს საქართველო არ შემდგარი სახელმწიფო იყო. სიკვდილისთვის განწირული ეკონომიკა, განადგურებული კორუფციით, ავტორიტარული სტრუქტურებით. 2003 წელს მშვიდობიანი და სახალხო რევოლუციით ხელისუფლებაში რეფორმატორთა ახალგაზრდა გუნდი მოვიდა. Trul გეოპოლიტიკურ გარემოში ჩვენ გვებარა სუსტი ქვეყნის ბედი. Ძალიან სწრაფად მივხვდით ლოზუნგები, ვარდები და დროშები და სხვა იარაღი, რომელსაც როგორც ოპოზიციონერები და სამოქალაქო საზოგადოების წევრები ვიყენებდით, საკმარისი აღარ იყო. აღმოვაჩინეთ ის ფაქტის, რომ რევოლუციები მხოლოდ ხალხის ქუჩაში გამოყვანა არ იყო. Მას მოსდევდა აუცილებელი რეფორმების რთული და ხანგრძლივი პროცესი. Ახლა სწორედ ამ გამოწვევის წინაშე დგანან ტუნისი, ეგვიპტე და ლიბია. ტაჰრირის მოედანზე მოზეიმე ხალხის ან მუამარ კადაფის რეზიდენციაში მოცეკვავე ლიბიელთა საოცარი სცენები უკვე წარსულია. ამ რევოლუციების წარმატება დამოკიდებული იქნება რა მოხდება მაშინ, როდესაც CNN-ის, ალ-ჯაზირასა და BBC ჟურნალისტები დატოვებენ მათ ქვეყნებს. ზუსტად ეს არის ის დრო, როდესაც ჩვენი გამოცდილება და მიღწევები შეიძლება მათთვის გამოსადეგი იყოს. Რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერში წარმატებას ვერ მივაღწიეთ და შეცდომებიც დაუშვით, მაგრამ განსაცვირფებელი შედეგებიც გვაქვს. ვარდების რევოლუციის შემდეგ დავითხოვეთ პოლიციის მთელი შემადგენლობა. Პოლიციელთა 100%. მოსახლეობა სამითვე ისე ცხოვრობდა, რომ ქუჩაში ერთი პოლიციელიც არ იყო, მაგრამ იმ პერიოდში დანაშაულთა რიცხვი საგრძნობლად შემცირდა. რატომ? არამხოლოდ იმიტომ, რომ პოლიცია იყო პასუხისგებელი დანაშაულზე, არამედ იმიტომაც, რომ არსებობდა საერთო შეგრძნება. ჩვენი მოქალაქეები ჩვენი საერთო მისიის აქტიური ნაწილი გახდნენ. ისინი გახდნენ ჩვენი ქვეყნის ისტორიის განსაკუთრებული მომენტის ცოცხალი მონაწილეები. ეს იყო მომენტი, როდესაც შეუძლებლად არაფერი მიგაჩნია, როდესაც ღირებულებები პოლიტიკის საფუძველი ხდება, როდესაც გრძნობ, რომ შენ მომავალს ქმნი. ეს შეგრძნება ისტორიის ნამდვილი მამოძრავებელი ძალაა. ეს არის ჩვენი საუკეთესო მოკავშირე ექსტრემისტების წინააღმდეგ, მაგრამ ის სუსტია და საზრდო და გამყარება სჭირდება. საქართველოში ჩვენი რეფორმების გამუდმებული პროცესებით და აშკარა მიღწევებით მოახერხეთ, რომ ეს შეგრძნება არ დაგვეკარგა. Პოლიციაში, საბაჟო და საგადასახადო სამსახურებში და სხვა სამთავრობო სტრუქტურებში რადიკალური ცვლილებების განხორციელებით, ხალხში იმის განცდით, რომ მათ ეკუთვნით ეს ტრანსფორმაცია, ჩვენ უფრო დიდ პროგრესს მივაღწიეთ Transparency International-ის კორუფციის ინდექსით, ვიდრე სხვა მსოფლიოს რომელიმე ქვეყანამ. ჩვენ ვართ ევროპაში მეორე არაკორუმპირებული სახელმწიფო EBRD-ის კვლევის თანახმად. შევქმნით სასიამოვნო საინვესტიციო გარემო, გამჭვირვალობა, დაცულია კანონის უზენაესობა.
შედეგად ჩვენ ვართ ქვეყანა, სადაც ბიზნესის კეთება მარტივია. Მსოფლიო ბანკმა ნომერ პირველი რეფორმატორი სტატუსი მოგვანიჭა. ასეთი წარმატებისთვის ბოლო ხუთი წელი არც ერთ ქვეყანას არ მიუღწევია. Ჩვენ ვართ ნომერ პირველი სახელმწიფო აღმოსავლეთ ევროპაში ბიზნესის მარტივად კეთების კუთხით. გარდა მაღალ ქვეყნებთან დაკავშირებით 2011 წლის EBRD-ის მიერ ჩატარებული კვლევების თანახმად, საქართველო ყველაზე წარმატებული სახელმწიფოა ჩვენს რეგიონში ინსტიტუტების მშენებლობის კუთხით ევროპის განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით. Magram așcara ajer gasa ketebeli beuria, dar ogurts arazdros ჩვენ უფრო მეტად ვართ ვალდებული განვაგრძოთ რეფორმების გზა, ჩვენი დემოკრატიის მშენებლობა. მაშინაც კი, როდესაც თბილისიდან 30 კილომეტრის დაშორებით მდგარი მტრის ტანკების ლულები ჩვენზეა დამიზნებული. Რა თქმა უნდა, ეფექტური დემოკრატიული მთავრობის გზა რთულია, მაგრამ ეს გზა ერთადერთია. Რა თქმა უნდა, ხალხმა შეიძლება ვერ მოითფინოს ნაცხენი დარჩეს, მაგრამ თავისუფლების მოწოდების წარმატებას ალტერნატივა არ აქვს. Soret amitom am nishlovani mkhari dauchirot amotsodebas da shevacherot isini, visats misi chakhshobas urs. Soret amitom dauchiret mkhari NATO-s operatsias Libiashi, romelits Saprangetis, Didi Britanetisa da Amerikis shertebuli shtatebis initsiativit daizqo. Is fakti rom eronuli gardamavali sabcho akhla ak imqopeboda. Qaddafis am tribunidan laparaki agar sheuzlia, qola chvengats imets gvisakhavs. Gaeros ushishrobis sabchom am tsdelobas mkhari dauchira, ramats achvena rom am institut sheuzlia adamianis uplebata datsvis mtavari charcho iqos. Istoria chvens taobas განჯის იმის მიხედვით, რამდენად აქტიურად გავართვით თავის საკითხებს ძირითად არენაზე, რომელსაც ხალხი გაყენულ კონფლიქტებად მოიხსენიებს ჩემს რეგიონში და მის მახლობლადაც. საერთაშორისო საზოგადოების ბევრ ქვეყანაში, რომელიც ისევ ტირანის უღელის ქვეშ რჩება, არაბულ სახელმწიფოებში, რომლებმაც უკვე მიაღწიეს თავისუფლების ახალგაზრდებს და იწყებენ რეფორმების რთულ სამუშაოს. ვაილ გონემი ახალგაზრდა ეგვიპტელი Google-ის ხელმძღვანელმა, რომელმაც შეძლო საკუთარი ქვეყნის ხალხის ერთმანეთთან დაკავშირება და მობილიზება თავისუფლების მოსაპოვებლად. Ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ ახალი რევოლუციები, რომელიც მის სამშობლოშიც მოხდა, ოდნავ ვიკიპედიას გავს. ეს რევოლუციები დიდი ღია და ფართო პროექტებია, სადაც ყველა შეუძლია წვლილი შეტანა. მაშინ მონაწილეობის აუცილებლობა თავისუფლებაში წვლილი შეტანა ყველა ჩვენგანსაც ეხება. როგორც ლიდერებმა მათ ვინც მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს ვიღებთ, წვლილი შეტანა შეგვიძლია და ეს უნდა გავაკეთოთ კიდეც. Მოდით მივახციოთ ამ ისტორიულ სიმაღლეს. ყველამ შევიტანოთ წვლილი, ისე რომ ერთად ავიცილოთ თავიდან უღრმესი უფსკრული და ვიბრძოლოთ უმაღლესი ზეცისთვის. Initiative of UK, France and US.